დღეს კლინიკა ბომონდში 7 პაციენტი შეიყვანეს სამედიცინო დირექტორის მამია ყიფიანის ინფორმაციით. პაციენტთა მდგომარეობა მსუბუქი სიმძიმისაა. მათი კონტაქტების კვლევა მიმდინარეობს. მისივე თქმით, COVID-ცენტრი კიდევ ორმა გამოჯანმრთელებულმა დატოვა. ორივე არასრულწლოვანია. ამ დრომდე კლინიკაში კორონავირუსი 6-მა პაციენტმა დაამარცხა. აქედან 3 ბავშვი, 1 ორსული და 2 ზრდასრული პაციენტია. საავადმყოფოში დადასტურებული COVID-19-ით მკურნალობის კურს 95 პაციენტი დიაგრძელებს. უახლოეს დღეებში მედიკოსები კიდევ რამდენიმე პაციენტის გამოჯანმრთელებას ელოდებიან. ბოლო 24 საათის განმავლობაში 6-მა გამოჯანმრთელებულმა პაციენტმა დატოვა. აქედან 2 მცირეწლოვანი ბავშვი იყო და 1 ორსული 36 კვირის. ასევე 1 ორსულის განმეორებითი PCR კვლევის პასუხს ველოდებით დღეს და სავარაუდოდ ისიც გამოჯანმრთელებული დატოვებს ჩვენს კლინიკას. ბოლო 24 საათის განმავლობაში 7 პაციენტი მოთავსდა ჩვენ სტაციონარში. მათი მდგომარეობა, მიმდინარეობს პროტოკოლით გათვალისწინებული კვლევები და შესაბამისად ამ ეტაპისთვის მათი მდგომარეობა ფასდება როგორც სუბუქი. ერთი ქალბატონის მდგომარეობა საშუალო სიმძიმის, შედარებით საყურადღებო. საერთო ჯამში ადგილებთან დაკავშირებული პრობლემა არა გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ 95 პაციენტი გვყავს. უფრო ასაკოვნებია, ზემოს სიმძიმეები.